ბიემის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბეკაბაციკაძე გაუძღობა გუყურებთ და პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით. გვაქვს თუ არა პირდაპირ უცხო ინვესტიციების მოზიდვის გეგმა? ამ კითხვით მიმართა პარლამენტში ხუთი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ დავით სამღულაშვილმა, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრობის კანდიდატს ნატია თურნაოს. დეპუტატებს კითხვები ასევე ჰქონდათ ბიზნესის სტიმულირების გეგმებთან, ანაკლიის პორტთან და სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით. მინისტრობის კანდიდატებს პარლამენტში მთელი დღის განმავლობაში უსმენდნენ. სალომე მეცხვარიშვილი მუშაობდა საკანონმდებლო ორგანოში. სალომე, საღამო მშვიდობის. ჟურნალისტებს ჰქონდათ საშუალება მინისტრობის კანდიდატებისთვის შეკითხვები დაგესვათ. რა საკითხებს შეეხეთ მრავლესობის დეპუტატებს, რაც გამორჩათ და რა პასუხები მიიღეთ? ფეკა ახალი რეალიების გათვალისწინებით იცვლება ჩვენი საინვესტიციო პოლიტიკაც. უცხოელ ინვესტორებს უკვე გამზადებულ პროექტებს უფრო აქტიურად შევთავაზებთ. ასეთი იყო ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატის ნათია თურნავას პასუხი, როცა მას კითხეს, რა საპირებს მთავრობა, როცა განახლებულ და თან აგრესიულ საინვესტიციო კამპანიაზე საუბრობს. თუმცა თურნავამ თავადვე აღიარა, რომ მსგავსი მიდგომა მთავრობის წინა წლებშიც ჰქონდა. ასე რომ, რას გულისხმობს აგრესიული საინვესტიციო კამპანია უცხოელი ინვესტორების მოზიდვისთვის, ამაზე კითხვები ისევ რჩება. შეხება სხვა შეკითხვებს. გაიხსნება თუ არა სავაჭრო მოლები 24 დეკემბრისთვის, რაც მთავრობას დაანონსებული ჰქონდა. დღეს 21 დეკემბერია და ბიზნესი ამბობს, რომ ამ დრომდე არ აქვს პასუხი, შეძლებენ თუ არა მუშაობას წინა საახალწლოდ. მინისტრობის კანდიდატები არ უარყოფენ, რომ გადაწყვეტილება მიღებული ამ დრომდე არ არის. მათი თქმით, მთავრობას უნდა ჰქონდეს მოლებისგან გარანტიები, რომ სავაჭრო სივრცეების გახსნის შემდეგ შეძლებენ რიგების გაკონტროლებას და დისტანციის შენარჩუნებას. იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი მოხდა გარკვეული ლიბერალიზაცია ამ დღეებში ვაჭრობასთან მიმართებაში, ეს არავის ეგონოს, რომ იქნება ჩვეულებრივი წინასაახალწლო შოპინგი. არავითარ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში თუ კი ესეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს იქნება ძალიან განსაკუთრებული უსაფრთხოების ზომებით დატვირთული გადაწყვეტილება. იმდენად რთული საკითხია, ჩვენ იმდენად უფრთხილდებით იმ პირველ დადებით ნიშნებს, რაც ჩვენ გვაქვს და უფრთხილდებით ჩვენ ჯანდაცვის სექტორს, რომ მეტი მსჯელობა გვჭირდება. როდესაც ძალიან მაღალი გავრცელებაა, იქვე ჯანდაცვის სისტემაზე გადატანა მთელი ტვირთის აღარ გამოდის, ეს არ გამოდის სულ არსად. შესაბამისად, სადღაც ეს პირველი ფონდის წინახაზი გადაიხომა აი შეხუდებზე და ტესტირების მომატებულ რაოდენობაზე, რომელსაც ვახორცელებს. მაგრამ მეორე მხრივ, ვაცნობიერებთ, რომ დეკემბერი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი თვე არის სავაჭრო ობიექტებისთვის. მე კარგად ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანია ეს, მე თვითონ ბიზნესში ვიყავი არაერთი წელი, ეს რო იყოს რაღაც პრობლემა, თებერვალი რო იყოს, იქ შეიძლება ესე ტკივნეული არ ყოფილიყოს, ამიტომ ამ ყველაფრის გადავალისწინებით მიიღებს საბჭო ვთქვათ გადაწყვეტილებას. ყველაფერთან ერთად საბოლოოდ ისევ ბუნდოვანი რჩება გაძვირდება თუ არა კომერციული გაზის ტარიფი თბილისში მოქმედი საწარმოებისთვის, რის შესახებაც გადაწყვეტილება კომპანია თბილისი ენერჯიმ დეკემბრის დასაწყისში გამოაცხადა. მოგვიანებით ეკონომიკის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა ნათია თურნავამ თქვა, რომ ისინი შეხვდებოდნენ კომპანიას და მოისმენდნენ არგუმენტებს, რატომ მიიღეს გაზის 24 თეთრით გაძვირების გადაწყვეტილება. ამ განცხადებიდან რამდენიმე დღის შემდეგ კი თურნავამ თქვა, რომ თბილისი ენერჯიმ გაძვირება გადაიფიქრა, რაც თავად კომპანიამ არ დაადასტურა. დღეს მინისტრობის კანდიდატს კიდევ ერთხელ თხოვეთ განმარტების გაკეთება. რეალურად გაძვირდება თუ არა გაზი? მოვისმინოთ მინისტრობის კანდიდატის პასუხი. ვინაიდან და რადგანაც თბილისი ენერგია არის კერძო კომპანია, რა თქმა უნდა, მთავრობიდან და სამინისტროდან რაღაცა დირექტივა მათთან ერთნაირად ვერ წამოვიდოდა და ჩვენ პატივისცემთ კერძო კომპანიის უფლებას თვითონ განსაზღვროს თავისი სატარიფო პოლიტიკა. ჩვენ რაზეც ჰქონდა მათთან კომუნიკაცია, ეს არის, რომ კიდევ ერთხელ გავაცანოთ ჩვენი შედო, რომ საკმაოდ ძიმე ვითარებაა პოსტპანდემიურ ეკონომიკაში ახლა და მცირე ბიზნესი არ უნდა დაზარალდეს. მე შემეკნა შტაბეჭდილება და მომეცა იმედი, რომ ისინი ამ გადაწყვეტილებას ამ ეტაპზე არ განახორციელებენ. მაგრამ დადგება იანვარი და ჩვენ ყველანი ეკონომიკა
კიდევ ერთი საკითხი, რომლის შესახებაც დღეს შევიტყვეთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრობის კანდიდატის ლევან დავითაშვილის განცხადებით, მსჯელობა მიდის და გამორიცხული არ არის, რომ დიზელის ევრო 5 სტანდარტზე გადასვლის გადაწყვეტილება გადაიხედოს. როგორც ცნობილია, 2021 წლის 1 იანვრიდან ძალაში შედის თავრობის დადგენილება, რომლის მიხედვითაც მკაცრდება დიზელის საწვავის ხარისხობრივი და ეკოლოგიური მახასიათებლები და ის გაუთანაბრდება ევრო 5 შესაბამისი სტანდარტის საწვავს. დაგი სპეციალისტები ამბობენ, რომ გადაწყვეტილების ძალაში შესვლის შემთხვევაში საქართველოში ვერ შემოვა აზერბაიჯანული საწვავი, რაც სხვა ქვეყნებთან შედარებით 10-15 თეთრი თიაფია. ხოლო ვადის გახანგრძლივების შემთხვევაში სოკარი გადაიარაღებას მოასწრებს და აზერბაიჯანული საწვავის შემოსვლას პრობლემა აღარ ექნება. ინა კვირაზეც კვირასაც ბოლო მთავრობის კომაზე თქვენ ნახეთ, რომ ჩვენ გავიტანეთ დამატებითი მოთხოვნები, რომელიც ხარისხობრივ პარამეტრებს ვის შემოწმებას ითვალისწინებს საწვავში, ისე რომ ჩვენი პოლიტიკა არის თანმიმდევრული, ამაზე დღეს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მიდის მშვიდობა, შეიძლება ეს თვალსაჩინო. ანაკლის პორტი, ეს არის თემა, რომელთან დაკავშირებითაც კითხვები პარლამენტში დღეს ისევ დაისვა. დეპუტატი ირაკლი ზარქვა დაინტერესდა საბოლოოდ, რას აპირებს თავრობა ანაკლის პორტზე და განიხილავს თუ არა ისევ პორტის მშენებლობას. ნათია თუქნავა მხოლოდ შესავალ სიტყვაში აღწერა, რომ ხელახალი ტენდერის გამოცხადებისთვის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება უნდა განახლდეს. სხვა დეტალებზე მას არ უსაუბრია. ეს პროექტი არის პრიორიტეტული, იყო ყოველთვის ჩვენთვის პრიორიტეტული პროექტი და რა თქმა უნდა ჩვენი საერთო სურვილი იქნებოდა, რომ ეს პორტი უკვე ყოფილიყო ფუნქციონირებადი. თუმცა მოგეხსენებათ, ყველასთვის ცნობილი მიზეზთა გამო სამწუხაროდ ინვესტორმა ვერ შეძლო იმ ვალდებულებების შესრულება. ეხლა ჩვენ გვიწევს ხელახლად ამ პროცესის თავიდან დაწყება და ინვესტორის მოძიება, რომელიც უფრო პასუხისმგებლიანად მოეკიდება ამ პროცესს და რომელიც შეძლებს იმ აღებული ასაღები ვალდებულებების დროულად შესრულებას. ესა მოკლედ ის, რაც დღეს მინისტრების კანდიდატებისგან მოვისმინეთ. ახლა წინ ფრაქცია ქართული ოცნების ხდომა გველოდება, უკვე 24 დეკემბერს კი პარლამენტი, რომელშიც მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატები არიან, მთავრობის ახალ შემადგენლობას უკვე სკენჩს. მადლობა სალო მეცხვარიშვილს, განაგძობთ გადაცემას. ქვეყანას ახალი შრომის კანონმდებლობა აქვს, პარლამენტის საწუხაი ყოფილი დეპუტატის დიმიტრი ცკიტიშვილის მიერ მომზადებული ცვლილებები შრომის კოდექსში პარლამენტმა 29 სექტემბერს მიიღო. ბიზნეს ცვლილებების განხილვის პროცესშიც და დოკუმენტის გაონად ქცევის შემდეგაც შენიშვნები აქვს შრომის ინსპექციის გაზრდილ მანდატთან დაკავშირებით. შრომის ახალი კოდექსი შრომის ინსპექციას კომპანიებში წინასწარი გაფრთხილების გარეშე შესვლა უკვე რამდენიმე დღეში შეეძლება. რა იცვლება ბიზნესის სწორედ 21 წლის 1 იანვრიდან? ელენე გოგბერაშვილი მუშაობს დღეს ამ თემაზე და ის გვეტყვის პირდაპირ ეს დეტალებს. ელენეს აღმოჩენებს. საკამშვიდობის ამ ბეკა, შრომის ახალი კოდექსით შრომის ინსპექციის გაზრდილი მანდატი არ გულისხმობს მხოლოდ კომპანიებში შესვლას გაუფრთხილებლად. სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე მომავალი წლიდან შრომის ინსპექტორები კომპანიებში შეამოწმებენ როგორც შრომის უსაფრთხოებას, ასევე დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის შრომით ურთიერთობებსაც გააკონტროლებენ. ამ ეტაპზე არც საზოგადოებისთვის და არც კერძო სექტორისთვის ცნობილი არ არის, რა პრიორიტეტების შესაბამისად მოახდენს შრომის ინსპექცია კომპანიებში შესვლას. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში იმედი აქვთ, რომ შრომის ინსპექცია არ იქნება სადამსჯელო ორგანო და ამის თქმის საფუძველს ბაგის იურიდიულ დირექტორს ნიკა ნანუაშვილს აძლევს ის თანამშრომლობა, რაც დღეს აქვთ შრომის ინსპექციასთან. ის უფრო შიშობს, რომ ინსპექციის გაზრდილი მანდატი წნეხი არა ბიზნესისთვის, არამედ თავად ინსპექციისთვის არ აღმოჩნდეს, რადგან ამ უწყებას მისი თქმით ძალიან შეზღუდული რესურსებით მოუწევს საკუთარი მანდატის აღსრულება. ჩვენ არ უნდა ველოდოთ შრომის ინსპექციისაგან, რომ ის მივა ყველგან, ყველა კომპანიაში და აბსოლუტურად ყველა ფეზე მოახდენს ან შეძლებს რეაგირებას. არა, რა თქმა უნდა. გააჩნია პოლიტიკას თვითონ და პრიორიტეტებს, ეს ყველაზე მთავარია შრომის ინსპექციის, როგორ დაალაგდება ეს პრიორიტეტები. ნებისმიერ შემთხვევაში ბიზნესისათვის ეს, რა თქმა უნდა, დამატებითი წნეხი და ბიუროკრატია იქნება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია სუმცირე შევამციროთ ეს დამატებითი წნეხი და ბიუროკრატია, რანაირად, ხო? ნათლად გაწერილი თამაშის წესების და პრიორიტეტების ფორმირების მეშვეობით. რა უნდა მივაქციოთ პირველ რიგში ყურადღება? რა უფრო პრობლემურია? სად გვაქვს უფრო მეტი პრობლემა? სად არის ყველაზე მეტი დარღვევა პირობითად? რომ ყველა ნათლად იცოდეს, რომ თუ შრომის ინსპექცია რომელიმე კომპანიას შევა, ამას აქვს თავის საფუძველი.
ბილსის იურისტი შალვა ცხაკაია, რომელიც ასევე წარმოადგენს დამსაქმებელთა ასოციაციას, ამბობს, რომ შრომის ინსპექციის გაზრდილი მანდატი ორმაგი წნეხია ბიზნესისთვის. კანონი ითვალისწინებს მნიშვნელოვან სანქცირებას დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში და ამავდროულად კანონის ნორმების აღსრულება მოითხოვს ბიზნესის მხრიდან ფინანსურ დანახარჯებსაც. ერთ-ერთი ასეთი საკითხი შრომის საღრიცხო ფორმას, ეგრეთ წოდებულ ტაბელის წარმოებას ეხება. სწორედ ამ საკითხზე შრომის ინსპექცია ახლაგადის კონსულტაციებს ასოციაციებთან. რაც შეეხება პრიორიტეტებს, თუ პირველ რიგში სად და რა სახის სამუშაოები განხორციელდება ინსპექტირების პროცესში, ჯერ ცნობილი არ არის. რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი წნეხიც და ეს არის დამატებითი კონკრეტული ფინანსური დანახარჯიც ბიზნესისათვის. აი მაგალითისთვის იგივე ეს ეგრეთ წოდებული ტაბელის ახალი ფორმის დანერგვაც ძალიან ბევრი კომპანიისთვის დამატებითი დანახარჯი იქნება. ეს არის დამატებითი ვალდებულებები ადამიანური რესურსის მართვის თვალსაზრისით კომპანიებისათვის და შესაბამისად ამ კომპანიებს დაჭირდებათ, რომ ადამიანური რესურსი გაზარდონ იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც კანონი ამას ავალდებულებს. ამიტომ ეს ორმხრივი წნეხი არის კომპანიებისთვის. ერთის მხრივ მათ რეალურად მოუწევს დამატებით ფულის და რესურსის დახარჯვა იმისათვის, რომ შეასრულონ კანონის ეს მოთხოვნები და მეორე მხრივ მათ ექნებათ გარკვეულწილად იმის მოლოდი დაუგეგმაობის შიში, როდის შეიძლება შემოვიდეს ინსპექცია და ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვეული სანქციები დააგეს. როგორც გვაქვს ინფორმაცია, შრომის ინსპექცია არამხოლოდ ასოციაციებთან, არამედ თავად ბიზნესთან აპირებს უახლოეს დღეებში კომუნიკაციას, სადაც კერძო სექტორს ყველა მათთვის პრობლემურ საკითხზე შეეძლება საუბარი შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან. სამწუხაროდ ბექა ფერაძემ დღეს მეტი სიცხადისთვის ჩვენთან სასაუბროდ დრო ვერ გამონახაც, ამაგიეროდ ჩავწერეთ კერძო სექტორის წარმომადგენლები და ვცხლად მათ პოზიციას მაყურებელი უკვე საღამოს საქმის კურსში მოისმის. მადლობა, ეს ელენე გოგუბერაშვილი იყო. განაგზობთ საქმის კურს სტუდენტები უნივერსიტეტებს კონკრეტული მოთხოვნებით მიმართავენ, როგორც ისინი ამბობენ, პანდემიის გამო ათასობით სტუდენტი სამსახურის გარეშე დარჩა, რის გამოც მათ სტატუსი შეუჩერდათ. რას ითხოვენ ისინი და რას ამბობენ თავად უნივერსიტეტები? ანუ ჯოხაძე მუშაობს თემაზე, ანუ გასაღამოშვილებს. ბექა, ზოგადად სტუდენტის სტატუსის შეჩერების მიზეზებს შორისაა ოჯახური და ჯანმრთელობის მდგომარეობა, დასაქმებასთან დაკავშირებული საკითხები, ასევე ფინანსური მხარე. თუმცა 2020 წელს სხვა მიზეზებთან ერთად უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის ბარიერი გახდა პანდემიით გამოწვეული ცვლილებები და შეზღუდვები. ასევე, როგორც ჩანს, ყოველდღურად იზრდება იმ სტუდენტების რაოდენობაც, რომლებიც პანდემიის გამო შექმნილი კრიზისული მდგომარეობის გათვალისწინებით სწავლის საფასურს ვეღარ იხდიან და ამის გამო მათ ძალაუნებურად სტატუსიც უჩერდებათ. როგორც ჩანს, ამ მიმართულებით ისინი პროტესტსაც გამოთქვამენ და კონკრეტულ მოთხოვნებსაც აყენებენ. სტუდენტების ნაწილი თვლის, რომ უნივერსიტეტებში არსებული სწავლის გადასახადი უნდა განახევრდეს, ნაწილი კი თვლის, რომ სრული ამნისტია უნდა გამოცხადდეს. ფაქტია, მოთხოვნები კი ჟღერდება, მაგრამ სტუდენტები ამბობენ, რომ როგორც განათლების სამინისტრო, ისე თავად უნივერსიტეტის ადმინისტრაციები კონკრეტულ ნაბიჯებს არ დგამენ. არადა მათი თქმით, უნივერსიტეტებს შემოსავლები იგივე აქვთ, ხოლო ხარჯვითი ნაწილი შემცირებული. შესაბამისად, მათი თქმით, დღეს სასწავლო დაწესებულებებში რესურსი იმისა, რომ სტუდენტებმა კონკრეტული შეღავათები მიიღონ, არსებობს. უნივერსიტეტს ფუფუნება აქვს იმის, რომ დაზოგოს მაგალითად ელექტროენერგიის ხარჯი. ეხლა მოდი ზამთარი. ზამ გათბობაში რამდენი იხარჯება ყოველთვიურად, ეს ჩვენ კარგად ვიცით. ამის ფუფუნებაც აქვს, რომ დაზოგონ, იმიტომ წარმოიდგინეთ, თვითონ სტაფი, ანუ ადმინისტრაციაც კი გადასულა დისტანციურ რეჟიმს. გარდა ამისა არის სტუდენტური პროექტები, რომლებიც გაჩერდა. ესეც დამატებითი ხარჯი იყო. იგივე ექსკურსიები, კონფერენციები, ტრენინგები და ასე შემდეგ. შესაბამისად, მათ აქვთ ფუფუნება იმისა, რომ ასე ვთქვათ, ამ ადამიანების გადასახადების ამინისტრებაც მოახდინონ. სამ კომპანიაში მუშაობენ დროულად, მომცირედი თანხამჩება, მაგრამ ანუ ამითაც ვერ შეძლებს სწავლის საფასურს გადახდას. ამიტომ მოუწოდებ ჩვენს უნივერსიტეტს ან ჩვენ მთავრობას, რომ იქნებ სწავლის საფასური გაგვინახაზოს. უმეტეს ეხლა, ანუ ისეთ საფუძვლიან სწავლას ვერ ვიღებთ, როგორც საჭიროა. ანუ უნივერსიტეტში რო წვიდადი ხარ, საუბრობ, ესწრები და ისა უფრო სიღრმისეულად იძენ ცოდნას. ჩვენ დღის განმავლობაში შევეცადეთ კონკრეტული უმაღლესი სასწავლებლების პოზიციებიც მოგვესმინა. ზოგიერთმა მათგანმა კომენტარის არ გაკეთების მიზეზად მოუცვლელობა დაასახელა, ზოგიერთმა კი კომენტარის გაკეთებისგან უმიზეზოდ თავი შეიკავა. ივანე ჯავახიშვილი: სახელმწიფო უნივერსიტეტმა მხოლოდ წერილობითი სახით მოგვაწოდა ინფორმაცია. უნივერსიტეტში ამბობენ, რომ 2020 წელს, გასული 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, დაახლოებით 400 სტუდენტით ნაკლებს შეუჩერდა სტუდენტის სტატუსი. მათ შორის იყვნენ უცხოეთის მოქალაქეებიც.
ხალხის სოციალურ პრობლემების არსებობის შემთხვევაში სტუდენტ შეუძლია წერილობით მიმართოს უნივერსიტეტის ადმინისტრაციას და ინდივიდუალურად შეათანხმოს სასწავლო სემესტრის დასრულებამდე საფასურის გადახდის გრაფიკი. ინდივიდუალური გრაფიკი სტუდენტის შესაძლებლობებზე იქნება მორგებული და შექმნილ ვითარებაში მნიშვნელოვან შეღავას გაუწევს მას. განცხადებების გაგზავნა შესაძლებელია ელექტრონულადაც. მხოლოდ მიმდინარე სემესტრში 2800 მეტი მიმართვა იყო, რომლებიც სრულად დაგმაყოფილდა. ამასთან უნივერსიტეტის ბიუჯეტში 600,000 ლარია გამოყოფილი სტუდენტთა სწავლის საფასურის დაფარვის მიზნით. აღნიშნული დაფინანსებით სარგებლობენ შესაბამისი აკადემიური მოსწრების მქონე სტუდენტები. რაც შეეხება იმ ნაბიჯებს, რაც სახელმწიფოს მხრიდან გადაიდგა სტუდენტების დასახმარებლად, როგორც განათლების სამინისტროში ამბობენ, პანდემიის პერიოდში უმაღლეს სასწავლებლებს მიეცათ რეკომენდაცია სტუდენტთა სწავლის საფასურის გადახდის საშეღავათო პოლიტიკასთან დაკავშირებით. მათი თქმით, უნივერსიტეტებში სწავლის გადასახადი გადავადდა, ან სტუდენტებისთვის გადახდის მოქნილი ინდივიდუალური გრაფიკი იქნა შეთავაზებული. ჩვენ ასევე გვახსოვს, რომ პრემიერ-მინისტრის განკარგულებით ყველა სტუდენტი, რომლის სოციალური ქულა 150,000-მდეა, მთავრობისგან 2021 წლის ერთი სემესტრის ანაზღაურებას მიიღებდა. როგორც დღეს სამინისტროში ამბობენ, აღნიშნულით 14,799 სტუდენტმა ისარგებლა. მათივე განმარტებით ასევე მათ დაუფინანსდათ გაზაფხულის სემესტრის დავალიანებაც. საკითხს დღეს გამოეხმაურა ფინანსთა მინისტრობის კანდიდატი ივანე მაჭავარიანიც. მოსავლო დაუცველი ოჯახების სტუდენტებს დაუყარეთ სუპერს. აბა ჩახედეთ პირველი ეტაპი გაზაფხულზე იმ დახმარებების პაკეტში. გამოშვა 17 მილიონი ლარი გამოიყო იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც სოციალურ დაუცველი ოჯახებიდან არიან და ვერა დაუფასავთ. ვიცარებენ სასაკეთო მაქსიმალურად. ბალახი იმ პრეცედენტი და უპრეცედენტო დახმარების პაკეტი არის ამ ზომის ქვეყნებისთვის და ესეთი ისეთ პატარა ეკონომიკის ქვეყნებისთვის და აქ პრეტენზიას ვერ მოიგებს. ფაქტია, რომ სოციალურად დაუცველი სტუდენტების დახმარება მოხდა, ეს ფაქტი რა თქმა უნდა აღსანიშნავია, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ქვეყანაში ისეთი სტუდენტები არიან, რომლებიც სოციალურ სტატუსს არ სარგებლობენ, მაგრამ პანდემიამ მათი სამუშაო ადგილები შეიწირა. სტუდენტები დაფინანსებას სახელმწიფოს მხრიდან არ ითხოვენ, მაგრამ მათი პირდაპირი მოთხოვნაა, რომ სახელმწიფოს დაეკისროს შუამავლის ფუნქცია სტუდენტებსა და თვითონ უნივერსიტეტებს შორის. მადლობა, მე სანუკა ჯოხაძე იყო. ვასრულებთ ამ ინფორმაციით გამოშვება. საქმის კურსი უკვე საღამოს შემაჯამებელ ეთერში დაგიბრუნდებათ. 18:00-ზე დღის ამბები გელი ტევე პირველს. ნახვას.